საღამო მშვიდობისა. დღეს 4 შაბათია, 21 საათი. რაც თავისთავად იმას ნიშნავს, რომ სილქ უნივერსალის ეთერში გადაცემა ვეძებ დაიწყო. მრავალწლიანი ძიების შედეგად ჩვენ აღმოაჩინეთ ის ფაქტები, რომ ბავშვების მოპარვა არამარტო თბილისში, არამედ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში ხდებოდა. მეტიც, ბავშვებს მშობლებს არამარტო უმალავდნენ, არამედ მათ ბოდიში მომითხოვია წინასწარ ამ სიტყვებისთვის, მაგრამ ცარიელ სასახლეებს ატანდნენ. ჩვენი გადაცემის დღევანდელი გმირი სწორედ ამ საზარელი დანაშაულის მსხვერპლია. Საღამო მშვიდობისა. ძალიან მიხარია, როდესაც ადამიანები ერთიანდებიან სიკეთის გარშემო. როდესაც მაყურებლებს შეუძლიათ, რომ გუთან ახლოს მიიტანოს ჩვენი გადაცემის სტუმრების ისტორიები. ძალიან მიხარია, როდესაც ტელემაყურებლები ძიების პროცესში გვეხმარებიან. მაგრამ დღეს ჩემი სიხარული სრულიად განსხვავებულია. დღეს თქვენ უყურებთ გადაცემას, რომელიც თქვენვე დააფინანსეთ. დიახ, რომ არა თქვენ და თქვენს მიერ გაღებული ფინანსური დახმარება, ჩაწერილი გადაცემები დღის სინათლეს ვერასდროს ნახავდნენ. ვერავინ გაიგებდა თუ რა ბედი ეწიათ იმ ადამიანებს, ვინც ძიების პროცესშია. ვისაც მოატყუეს, მოპარეს, გაუყიდეს ან გაუშვილეს. ჩვენი ჯგუფი და ეს გადაცემა ხომ დიდი იმედია მათთვის, ვინც ეძებს. დიახ, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ადამიანებმა პირველად დააფინანსეს ის, რის სინახვაც თავად უნდოდათ. ათასობით ადამიანი დაგვედგა გვერდით, რომ ეს გადაცემა გადაერჩინათ. სამწუხაროდ გადაცემის სტუდიური ნაწილი უკვე ჩაწერილია და სპონსორის ლოგოც ტრიალებს. იმ სპონსორის ლოგო, რომელმაც საფრთხე შეუქმნა გადაცემის არსებობას. თუმცა თითოეული თქვენგანის დახმარებით დღეს თქვენ უყურებთ თქვენივე სურვილით შექმნილ გადაცემას. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მთელი გუნდის და იმ ძებნელი ადამიანების სახელით. დიდი მადლობა ჩვენს ემიგრანტებს და დიდი მადლობა მათ, ვისაც ამ გადაცემამ ახლობელი ადამიანები აპოვნინა. და ახლა სხვის დახმარებას ცდილობს. დიდი მადლობა მათ, ვინც გვამხნევებდა და გვერდში გვედგა. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საბოლოოდ დავწმუნდი, რომ ძალა მართლაც ერთობაშია. ამის მერე ჩვენ აღარაფრის გვეშინია და დარწმუნებულები ვართ, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. მშობიარე ქალაქურჯაანის სამშობიაროში 1985 წლის 1 მაისს. ბავშვი იყო 7 თვიანი. ბავშმა იტირა, რა ვიცი, სრულფასოვანი ბავშვი იყო, მე დავინახე ბავშვი, მაგრამ ექიმმა თქვა, რომ ფილტვები არ გაეხსნა. იმ დროისთვის ესეთი ადვილი არ იყო ექიმის წინამდებ წასვლა და არც მიფიქრია, სიმართლე გითხრათ, ვიყავი პატარა ასაკის 15 წლის. ორჯერ სამჯერ მივედი შევეკითხე ექიმს, რომ მეთქი ბავშვი რატომ უნდა გარდაცვლილიყო. უკვე მერე და მერე 2000 წლისთვის უკვე გამოაშკარავდა ძალიან ბევრი ბავშვების გაყიდვის საქმე. მაშინ მეზობელმა მითხრა, რომ შენი ბავშვიც მოიგით, არამედ კი არა, ის ბავშვი გარდაიცვალა, არ მინდა მაგაზე ფიქრი, რომ ის ბავშვი სადმე ყოფილიყო. გარდაცვლილი ბავშვი არავის აღარ უხსენებია, იმის მერე ბავშვი დავასაფლავეთ.
ოჯახის ახლობელი, ნათესავი, რომელიც აღმოჩნდა ეხლა, რომ შუამავალი იყო ბავშვების გაშვილებაში. დამიდა სტურა, რომ იმ დროისთვის, 80-90-იანი წლებისთვის, გურჯაანის სამშობლოში დაბადებული 7-იანი, 8-იანი ბავშვები მასიურად შვილდებოდა, იმიტომ რომ ადვილად აჯერებდნენ დედებს, რომ ბავშვი დღენაკლული იყო და გარდაიცვალა. როცა დამირეკეს, მე უკვე ნამშობი ავედი, ნამშობიერებელი იყო. ბავშვი ეწოთ მაგიდაზე, შეხოვლი, ჩეულებ, როგორც ბავშვი იმშობიერებდა, შეახოვენი, მე ვიყო თავზე, არაფერი ქონდა და მაისი იყო. თმები ქონდა, გრძელი შავი თმები და ლამაზი ბუნჩულა ბავშვი. ოდნა ვეჭი არ მივიღე. აი, ვერ წარმოვიდგენდი ვერაფერს, მე ვერაფერს. მაგრამ აქ ბევრს ესე დაემართა, აი, აქ ბევრი ლაპარაკობდა ესე გოგოს პირველი შვილზე და იმა გოგო მიპოვა სხვათა შორის შვილი. პირველა შვილზე ვა ესე უცარელი გამომდანს, კარგად იყო დუდუს ვაჭველი რამეო და მერეც ქვესა დაიღუპაო. ქალი იყო, დაიჭირეს ერთ-ერთი დამლაგებელი თუ რას ეძახიან საავადმყოფოში. ის ქალი დაჭრილი იყო მაგ საქმეზე, ციხეში იყო და გამოვიდა. სისტემა მუშაობდა 7-იან, 8-იან ბავშვებზე, რომლებსაც აი განყოფილებაში ტოვებდნენ, არსად არ მიყავდათ ეს ბავშვი, დღენაკლული ბავშვები. უბრალოდ მშობლებს აჯერებდნენ, რომ ბავშვები, დღენაკლული ბავშვები ვერ გადარჩნენ, ფილტვი არ გაეხსნათ ამ მიზეზით. ბავშვებს აშვილებდნენ გარკვეულ დროში, როცა უკვე ბავშვები იყვნენ მოზრდილები. უკვე მერე გაყავდათ სამშობიაროდან. როდესაც ბავშვი გითხეს, რომ გარდაიცვალა, მოვიდნენ ჩემი ოჯახის წევრები და მიიტანეს ბავშვის ნივთები, რაც იყო საჭირო იქიდან წამოსაღებად. და ბავშვი დაასაფლავეს აი ამ ადგილას. გავიდა 35 წელი და მინდოდა გენეტიკური მასალა გამეკეთებინა ანალიზისთვის. და ამოვთხარეთ საფლავი, სადაც საერთოდ არაფერი ნასახიც არ დაგხვდა. ჯერ კიდევ ეტყობა ამოთხრილი და ახალი მიწა ჩაყა, ეს ქვა ედო ნიშნად ზემოდან დიდი ბრტყელი ქვა. მაგას ვერც წარმოვიდგენდი. მეგონა რომ შეიძლება შეუცვალეს, სხვისი ბავშვი გარდაცვლილი გამოატანეს, მაგრამ უარესი მდგომარეობა დაგვიხვდა. საერთოდ ბავშვი არ იყო საფლავში. პირველი სამშობიაროს კიდევ ერთი მსხვერპლი არის დღევანდელი ჩვენი სტუმარი, გვანცა აბულაშვილი. მინდა წარმოგიდგინოთ, რომელიც ეძებს დას და ძმას სხვადასხვა წლებში დაბადებულს. დიახ. მოდი თავად მოგიყევი, როდის დაიბადნენ. 1989 წელს დაიბადა ბიჭი პირველ სამშობიაროში, ხენაკლული. და გვითხრემ ჩერ მოყვები ბიჭის შესახებ, რომ არ დავიბნეთ. და დაიბადა ბიჭი, მიულოცეს ჩემ მშობლებს, მამაჩემს მიულოცეს, რომ ჯანმრთელი ბავშვი დაიბადა. იმართალია დღენაკლული იყო, მაგრამ ჯანმრთელი იყო, იტირა დედაჩემმა, გაიგო ტირილი. და მეორე დღეს უთხრეს, რომ ბავშვი მძიმედ იყო უკვე. მესამე დღეს უთხრეს, რომ ფილტვი არ გაიხსნა, ანუ ბავშვმა იტირა და ანუ მესამე დღეს არ გაიხსნა. არ გაიხსნა, იტირა და არ გაიხსნა ფილტვი და გარდაიცვალა ბავშვი. რა თქმა უნდა, მშობლებმა მოითხოვეს, დამაჩემმა მოითხოვა, რომ ბავშვი ენახა გარდაცვლილი, რაზეც უარი მიიღო. რატომ? იმიტომ რომ სტანდარტული პასუხი იყო, რომ დაკრძალეს ბავშვი. უკვე დაკრძალული იყო ბავშვი და რა თქმა უნდა, ძალიან განიცადეს. ძალიან პატარა დედაჩემ დროს 19 წლის იყო და რაც მთავარია, ახლა მოდესაც ჩვენ უკვე ჩავეძიეთ ამ ამბავს და მივედით სამშობიაროში სიმართლის ციგნის ჩანაწერის მისაღებად, მივიღეთ უარი ჯერ
იმიტომ რომ გითხეს რომ 99 წლის ეს ჩანაწერები განადგურებული იყო და შემდეგ უკვე როდესაც მოითხოვეთ უკვე ოფიციალური საბუთი გითხეს რომ შეუძლებელია მსგავსი საბუთის მიღება რაც არ უნდა გასაკვირი იყოს არც იუსტიციის სახლში არ ფიქსირდება დედაჩემს ხუთი მშობიარობა უნდა ფიქსირდებოდეს დაფიქსირებულია ოთხი მშობიარობა და ბიჭი რომელიც დაიბადა 19 და საერთოდ არ არის ანუ დედა თქვენის მშობიარობა არათუ იუსტიციაში არამედ სამშობიაროშიც კი არ ფიქსირდება ანუ დედას არ უმშობიარია 1999 წელს ესე გამოდის რომ დედაჩემს არ უმშობიარია და ეს გახდა ჩვენი ეჭვის საფუძველი ჯერ პირველ რიგში ის რომ არ აჩვენეს გარდაცვლილი ბავშვი და შემდეგ ეს ყველაფერი ჯამთელი ბავშვის დაბადება და ესე გარდაცვალება მე-3 დღეს მოულოდნელად ძალიან საეჭვო იყო და აი ეს იუსტიციაში დაფიქსირებული პასუხი რომ საერთოდ ბავშვი არ დაბადებულა ყველაზე დიდი ეჭვი არც უმშობიარია და არც უმშობიარია და აი ხლა სამშობიაროდან ეს პასუხი მივიღეთ რომ ოფიციალურად თურმე არ ხდება მსგავსი დოკუმენტის გაცემა რაც მე ვიცი რომ წარმოუდგენია პირდაპირ რა თქმა უნდა რა შეხება მეორე მშობიარობას უკვე დედაჩემ 90 წელს იმშობიარა და დედისგან ვიცი რომ მოითხოვა რომ აღარ წაიყვანა სასტრაფოს ცხოვს კითხოვა რომ აღარ წაიყვანა პირველ სამშობიაროში იმიტომ რომ ცუდი გამოცდილება ჰქონდა და ცუდი მოგონებები აკავშირებდა მაგრამ ცხოვმა უთხრა აუცილებლად იქ უნდა მიიყვანა იმიტომ რომ არ ჰქონდა უფლება სხვაგან წაიყვანა რატომ აა ჩვენ მოვალდებული ვართ სადაც გვეტყვენ იქ უნდა მიიყვანოთ აი ესეთ პასუხი მიიღო მიიყვანეს და დაიბადა ისე თქვენ ნაკლული იყო 38 კვირაზე დაიბადა ბავშვი ერთი წლის შემდეგ დიახ ერთი წლის შემდეგ კილო და 900 სრულად ნორმალური წონა იყო იმ დროისათვის 38 კვირის ბავშვი ანუ დღინაკული დიდად ასე ვთქვათ არის თლება ხო დიახ მაგრამ ნუ ეს მიზეზი მე ეს გახდა რა თქმა უნდა და მეორე დღეს დედაჩემმა ნახა ბავშვი და შემდეგ აღედგინა ეს მოგონებები ეჭვი რომ დაგვება და ამის შემდეგ იხსენებს რომ ბავშვის ანახავად გასვლის დროს ქალი და კაცი სოლტურად ჩაცმულები ცოტა ასაკიანი ქალი და კაცი იდგნენ და მედამ მიანიშნა რომ ეს იყო ბავშვის დედა ნახა დედაჩემ ბავშვი ჩოლებროთ გამოიყურებდა იმათ გაესაუბრა იმ მამაკაც და ქალბატონს დედა არა არა იმათ გახედეს და გაუღიმეს როგორც დედაჩემი იხსენებს მაგრამ იმ წუთში ალბათ არ დაეჭებულა იმიტომ რომ ბავშვი ცოცხალი იყო არაფერი საფუძველი არ ქონდა ეჭვის და მეორე დღეს უკვე დაფიქსირებულია გარდაცვალება 18 იანვარს არის დაბადებული და 19 იანვარს უკვე გარდაცვალება დაფიქსირდა ბავშვის და ამჯერად მამაჩემმა კატეგორიულად მოითხოვა ბავშვის ნახვა და უკვე რო ძალიან სკანდალი მოაწყო იქ უკვე უთხრეს რომ აჩვენებდა ბავშვს აჩვენეს მაგრამ ვინ იყო ახლა გარდაცვლილი ბავშვი აჩვენეს ამდვილად გარდაცვლილი აი მამაჩემი იხსენებს რომ აი ალბათ შეიძლება არც დააკვირდა იმდენად სტრესულ მდგომარეობაში იყო იმ წუთში და გადაგზავნეს პათანატომიურ კვლევაზე ჩაჩავას კლინიკაში როგორც უთხრეს ხო თუმცა ეს ბავშვი ვინც მამას აჩვენეს შეიძლება არც იყო გარდაცვლილი ხომ შეიძლება ხო დიდი ალბათ შეიძლება ყველაფერი ხდებოდა მაშინ როგორც შემდეგ გაირკვა და შემდეგ უკვე პათანატომიური კვლევის პასუხი სიტყვიერად უთხრეს არავითარი დოკუმენტი არ მიუციათ რომ ეს იყო რაღაცა ვირუსი რის გამოც ბავშვი გარდაიცვალა სადაც გადაგზავნეს ბავშვი იქიდან არ მოუთხოვიათ ბავშვის წამოყვანა და დაკრძალვა მამაჩემმა ისე მოითხოვა ნუ იგივე პასუხი იყო რომ კვლევ პათანატომიური კვლევის შემდეგ ბავშვს ან ვეღარ გაგატანთ დასაკრძალავთ ეს უკვე ალბათ თქვენ მიიღეთ 1990 წლის პასუხი და ამ შემთხვევაში სიმართლის სიგნი უკვე აღმოჩნდა. დიახ. ეხლა პროსტო. ამ შემთხვევაში სიმართლის სიგნი უკვე აღმოჩნდა. აქ არის სამშობიაროს შესვლის მონაცემებიც, ბავშვის შესახებ მონაცემებიც, ანუ ამაზე რა პასუხი გაგცეს, რა გითხრეს, თუ 1999 წლის მონაცემებს არ გასცემდნენ, 1990 წლის რატო გასცეს? ის განადგურებული არის არქივიო, ანუ 99 წლის არქივი არ, ანუ ეს მოიპოვება, მაგრამ რაც საინტერესოა კიდე, იუსტიციიდან მიღებულ საბუთში, ან გოგონას ქვია სახელი, თამარ აბულაშვილი.
დედას და მამას სახელი არ დაუქმევიათ ბავშვისთვის, სავარაუდოდ დასჭირდათ საბუთებისთვის. Და კიდევ საინტერესო ის არის, რომ როდესაც დედა ჩემწერდნენ უკვე, შევიდა მასთან, არ ვიცი, იურისტი იყო თუ უბრალოდ თანამშრომელი სამშობიაროსი და გამოკითხა აბსოლუტურად ყველაფერი, რამდენი შვილი ყავდა გაჩენილი, ქორწინებაში ოფიციალურად იყო თუ არა, რაიმე გენეტიკური დაავადება ჰქონდა თუ არა და რაც ყველაზე სასაცილო არის, ანუ წარმოუდგენელია საერთოდ რატომ უნდა დაესვათ ეს კითხვა, ვინმე ყავდა თუ არა ნაციხარი. ეს რას ნიშნავს? ანუ სავარაუდოდ იკვლევდნენ მდგომარეობა, ანუ როგორი ოჯახის შვილი იყო ეს ბავშვი და მოაწერინეს ხელი. მოაწერინეს ხელი საბუთზე, რომელიც არ წაუკითხოს იმ დროს დედა ჩემს, რა თქმა უნდა, არც არის გასაკვირი, ხა ისეთ მდგომარეობაში იყო მეორე შვილი. როდიდან გაგიჩნდა თქვენ იმის ეჭვი, რომ თქვენი დედა ძმა შეიძლება იყვნენ ცოცხლე? ძალიან ხშირად ხდებოდა ესე, რომ გვეუბნებოდნენ, რომ ჩემს დას ხედავდნენ სადღაც, ისეთ ადგილზე, სადაც არ ყოფილა. ეს იმ დაზეა საუბარი, რომელიც თქვენ ოჯახში ყავთ? დიახ, დიახ. ჩემს შემდეგ დაიბადა ჩემ დედა, ძალიან ამსკავსებდნენ ვიღაცას. მაგრამ ეს ხა სერიოზულად დაიბადა თქვენ? 92 წელს ჩემ დედა დაბადებული, მაგრამ ეს სერიოზულად ეხა არ მიგვიღია ჩვენ, ბიორმა კითხა, ზოგმა გპ-ში ნახა. მე ყველაზე ოცნაურად არის, მე თვითონაც ეს ამბავი არ ვიცოდი იმ დროს, მაგრამ შემხვდა ვაკეს პარკში გოგონა, რომელიც გაჭრილი ვაშლივით გავდა მართლა ჩემს დას. და მე თვითონ შევდავეჭდი, იმიტომ რომ ისეთ ჩაცმული იყო, ჩემ და სხვა ფორმაში გავიდა დილას და ძაღლი ეჭირა ხელში და მოსევერნებდა ვაკის პარკთან. მაგრამ მე არ ვიცოდ ეს ამბავი. და ამის შემდეგაც იყო ბევრი შემთხვევა, რომ მიამსგავსეს ჩემს დას და სავარაუდოდ ფიქრობ, რომ აი ვაკე საბურთალოს ტერიტორიაზე, სოლოლაკის ტერიტორიაზე, ჩემი ზოგადად სოლოლაკის ტერიტორიაზე შევდა, ჩემი დაეგონა გამოლაპარაკა. აი ამ ტერიტორიაზე უნდა იყოს ალბათ ეს გოგონა, თუ მართლა ესე არის, როგორც ჩვენ ფიქრობთ. იმ გოგონასთან არ მისულხართ პირადად? არა, სამწუხაროდ აი ხო დავაფიქსირე, რომ არ ვიცოდი მაშინ მე ეს ვერ წარმოვიდგენი. არ მე ისიც არ ვიცოდი, რომ დედა ჩემს გარდაიცვალა, ჩემამდე შვილი, ორი შვილი, მაგრამ გოგო იყო ბიჭი, აი ეს მაშინ არ დავინტერესებულა რამ ისტორიით. აი თქვენი აქტიურობის შემდეგ აი ეს გვერდიც რომ შეიქმნა ვეძებ, თქვენი დამსახურებით მადლობას გიხდით ამისთვის ჯერ პრიორიქში, რომ ჩვენი ისტორიით დაინტერესდით, მინდა ესეც გითხრათ. შემდეგ უკვე გაჩნდა ეჭვები, აი ამდენი იდენტური ისტორიის წაკითხვის შემდეგ, რომ მესამე დღეს უთხრეს, რომ ყველას რომ მესამე დღეს უგნებოდნენ. ერთი და იგივე პასუხები, სტანდარტული, აი მაშინ უკვე გაჩნდა დიდი ეჭვი და დავიწყეთ მოკვლევა უკვე სამშობიაროში, იუსტიციის სახლში და აი ესეთი პასუხები მივიღეთ გასაკვირი და რაც უფრო მეტად დაგვაეჭვა. დაგვაეჭვა იმან, რომ ბავშვი არ არის დაფიქსირებული არსად, უფროსი და სახელი ქვია გოგონას, სახელი რომელიც არ დაუქმევია არავის მისთვის, ჩემ შობაბს. დაბადების მოწყობა არ, გარდაცვლილის დაბადების მოწყობა არ გვაქვს არც ერთის. ჩვენმა ყურებელმა ეკრანზე ნახა უკვე ის ფოტოები, თქვენი ოჯახის ფოტოები, თქვენი დის ფოტოები, რომელსაც ესე ამსგავსებენ თქვენს დაკარგულ დას და თუ ვინმეს გეცნობათ ეს გოგონა, ძალიან გთხოვთ გამოგვეხმაურეთ, ანონიმურად გამოგვეხმაურეთ და გარწმუნებთ, რომ ნამდვილად პრობლემებს არავინ არ შეგიქმნით და ეს ისტორია ძალიან უმტკივნეულოდ დამთავრდება ორივე ოჯახისთვის. მთავარია, რომ გავიგოთ სიმართლე. დიახ, აი მეც ვადასტურებ, რომ არანაირი პრობლემა არ შეიქმნება პირიქით. ძალიან დიდი სიხარულით მივიღებთ, არ ვიცი, ორს მიუმართოთ თუ ერთს აღარ ვიცი. ორივეს. ორივეს დიდი სიხარულით მივიღებთ. აი, რაღაცნაირი წინათგრძნობა გვაქვს ყოველას ოჯახში, რომ ისინი არიან ცოცხლები და ისინი არსებობენ. მოდი, კიდე ერთხელ ვთქვათ მაშინ წლები, როდესაც დაიბადნენ და ნუ თვეებს რომ მნიშვნელობა არ აქვს, ეს უკვე კარგად ვიცით ყველა. 1999 წელს დაბადებული ბიჭი, პირველ სამშობიაროში. და 1990 წელს დაბადებული გოგონა, ასევე პირველ სამშობიაროში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ამთავრდება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ თამუნა, ასეთ კეთილ საქმეს რომ აკეთებთ, თქვენს გუნდს რომ ასე უანგაროდ ეხმარებით ამდენ ადამიანს. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. გაიხარეთ, კარგად ზენდებოდეთ. ძალიან ძიმე ისტორიები მოვისმინეთ დღეს და კიდევ ერთხელ მინდა მიუმართო პირველი სამშობიაროს მეტ პერსონალს, რომლებიც განსაკუთრებით
რატომღაც მწყრალად არიან განწყობილები ჩვენს მიმართ, ვიცით რომ დღევანდელი მედპერსონალი არაფერ შუაში არ არის და დღეს ამ სამშობიაროში მომუშავე ადამიანები რეალურად ნამდვილად არ არიან იმ საქმეში გარეულები, რომლებიც ასე ვთქვათ დღეს ამოტივტივდა, თუმცა უდიდესი თხოვნა იქნება ჩვენი მხრიდან, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყო და დაეხმაროთ იმ ოჯახებს, რომლებიც დღეს ესე მთელი ძალით და გულით და სასწარკვეთით ეძებენ თავის დაკარგულ შვილებს. სანამ გადაცემაზე მუშაობას დავიწყებდით, სხვადასხვა ტელევიზიები ჩვენს მიმართ სკეპტიკურად იყვნენ განწყობილები, იმიტომ რომ ეგონათ, რომ არ იქნებოდა საკმარისი რაოდენობა სტუმრების. სიმართლე გითხრათ, ვერც ჩვენ წარმოვიდგენდით, რომ ამდენი ათობით, ათასი დედა იქნებოდა დღეს ერთ ბეთქვეშ და ამდენი ათასი დედა თუ ეძებდა შულს, ამაზე საერთოდ გაფიქრებაც კი წარმოუდგენელი იყო. ქაბატონი ეკატერინე ბარბაქაძე არის დღეს ჩვენი სტუმარი, რომელიც აგრეთვე სამწუხაროდ იზიარებს ამ ქალბატონების ბედს. მოგესალმებით სახელმწიფოებისა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მოგვიყევით თქვენ ისტორია. ვიმშობი არა ქალაქ თბილისში 1990 წლის 19 ივლისს კამოს ქუჩაზე. მეორე სამშობი. მეორე სამშობი არაში დიახ. ბავშვი სტერილე გავიგონე. კონდა მძიმე მშობიარობა, ბავშვი საერთოდ არ მინახია. ერთადერთი საბუთი იმისა, რომ ვიმშობიარე, იყო ის სამაჯური, რაც ხელზე მეკეთა და რაც დღემდე მაქვს შენახული. ცოტა გაურკვეველი სიტუაცია იყო ჩემ შემთხვევაში. Ну, ახლობლებს ასე უთხრეს, რომ ბავშვი დაიბადა, ავანტყოფი და არ გადარჩება დიდხანს არიცოცხლებს. მე მქონდა მცდელობა, რომ გავსულიყავი ბავშვი ვენახა, ადგომ არ შეიძლება და ჩემი. დამიჭერა ექიმმა, ვინც მამშობიარა, პალატიდან გასული და მომაბრუნა უკან, რომ რას შვები, ესე იგი დაიცლები სისხლისაგან, ტადი ისევლედაც კი, ანუ არ მიმეშვეს ოთახამდე, ეს იყო ერთადერთი ჩემი მცდელობა და იმის შემდეგ ჩემი მგონება საერთოდ გათიშულია, მე არაფერი არ მახსოვს. ბავშვის ავადმყოფობა რაში გამოიხატებოდა, სიმპტომები რა გითხეს, რა დაავადება? ჩემთვის არავის არაფერი არ უთქვია. თქვენ ახლობლებს რა უთქვია? აი, ახლობლებს უთხრეს, რომ რაღაცა არის გენეტიკური დაავადება და სამწუხაროდ ამ ერთი წინადადების გამო, ერთი გოგო მყავს კიდე გაჩენილი 90 11 წელს და თითქოს ახსენეს, რომ ბიჭის მხრივ არის ეს გენეტიკური დაავადება, მეტი შვილი შეშით არ გამიჩენს. ეს გენეტიკური დაავადება დაადგინეს რამდენიმე საათში ბავშვის დაბადებით? აი, ვერ გეტყვით, ამაზე უკვე ვერავინ ვერ მეუბნება პასუხს. ექიმებთან, ვისთანაც კონტაქტი ჰქონდა, იყო ჩემი დედამთილი, რომელიც ამჟამად გარდაცვლილია და სამწუხაროდ მაპატიეთ ამ თემაზე საუბარი არ გქონია. იმ ერთადერთი მიზეზის გამო, რომ ჩემთვის იყო ძალიან დიდი ტკივილი და დღემდე ვერ გამოვსულ ვარ მდგომარეობიდან და საერთოდ არ მსურდა ამ თემაზე საუბარი, ფაქტი იყო ის, რომ მე დავრჩი შვილის გარეშე. თქვენ გჯეროდათ, რომ ეს ესე იყო? ტირილი გავიგონე შვილო, მე ნამდვილად არ მჯეროდა მაგისი და არც დღესაც არ მჯერა და როგორც აღმოჩნდა, ბავშვზე დაბადების მოწმობა გაცემული. ხო, ეს მოგვიყვით. ჯერ დავიწყოთ, უბრალოდ გავაგრძელოთ იმით, თქვენ ბავშვი დაკრძალეთ თუ არა, გამოგაგდეთ თუ არა? არა, დედიკო, საერთოდ არაფერი ინფორმაცია არ არის აბსოლუტურად, არც არავინ არ დაკავშირებია და სამწუხაროდ ამ თემაზეც არ მქონია არავისთან საუბარი. ანუ გითხრეს, რომ ბავშვი იქ დაკრძალოთ, მე სამშობიაროს სასახლეში. დიახ, დიახ, დიახ. და ეს თქვენი გადაცემა სულ შემთხვევით შვილმა მითხრა, რომ დედა არსებობს ასეთი ჯგუფი ვეძებ და მოდი აბა იქ დასვი, რაიმე კითხვა იქნება, რახან და ასეთი ეჭვები გაწუხებს, იქნება რამე გაარკვიო. და მესიჯებიდან გამომდინარე გავიგემეც რა უნდა გამეკეთებინა, იუსტიციაშიც დავწერე, ასათიანზეც დავწერე, ჯანმრთელობისა, რა ვიცი სად არ ვეყავე შვილო, ინსპექტორის სამსახურშიც. თავიდან იუსტიცია მომწერა, რომ ერთი ბავშვის დედა ვარ, მხოლოდ გოგოსი და სხვაგან არ ფიქსირდები. მე ასათიანიდან მომივიდა პასუხი, რომ თქვენი შვილი ასე სახელი გვარი, არც გარდაცვლილია და არც გაშვილებულია. ძალიან გამიკვირდა სახელი, იმიტომ რომ სახელი ჩვენ არ დაგვირგმევია. ხელახლა შევიტანე განცხადება, იგივე პასუხი მომცეს. უბრალოდ ეს რას ნიშნავს? არც გაშვილებული, არც გარდაცვლილი? აბა სად არის? გარდაცვლილია. მე უბრალოდ ვიყავი შვილო შესული და ნუ რა თქმა უნდა საყვედური მითხრა, აქამდე სად იყავიო, ეხლა რას კითხულობ, მაგრამ სახელი მე უთხარი, მე სხვა მინდოდა დამერქმია მამამთილის სახელით, კიდე ცოცხალი ადამიანის სახელს ხوار დაარქმევდნენ მიცვალებულსო, ანუ
ბავშვი ჩემ სახელზეა, ჩემ გვარზეა გატარებული. სახელი დაარქვეს გიორგი. მამა ჩემი მოგვარი არის ჩაწერილი, უცნობი პიროვნება, მეუღლე საერთოდ არ არის ნახსენები, არადა ვიყავი ოფიციალურ ქორწინებაში მეუღლის გვარზე. ანუ მამაც ჩაწერეს უცხო ადამიანი? ჩემი მოგვარე უცხო ადამიანი, ანუ ბარბაკაძე, ვიღაცა სხვა სახელით და გვარით. და 26 რიცხვში არის ეს დაბადების აქტის ჩანაწერი იუსტიციაში გაკეთებული. და თქვენ რომელ რიცხვში იმშობიათ? 19 რიცხვში. და ერთი კვირის შემდგომ არის? ერთი კვირის შემდგომ. სიმართლის წიგნიდან ამონაწერიც მოვითხოვე. იქ 18 რიცხვში წერია ჩემი შესვლა სამშობიაროში, რაც არის აბსურდი. იმიტომ რომ 19 რიცხვში შევედი და ღამე 12-ის ნახევარზე ვიმშობიარე. ანუ თავიდანვე არის რაღაც შეუსაბამობა. ექიმები, ვინც მე მამშობიარა, სხვა ადამიანი, ვიც მე ვისთანაც კონტაქტი მქონდა და იქ საერთოდ სხვა პიროვნებები წერია. თქვენთვის ხომ არ უთქვამთ, ვის მიერ არის გაცემული დაბადების? არა, მოვითხოვე და არ მიპასუხეს. არ გამცეს ოფიციალური პასუხი და ახლა კიდე ხელახლა ვაპირებ. აი, უკვე აღარ ვიცი რა გავაკეთო, პოლიციაშიც ვიყავი, მე სულე განცხადება დავწერე. მიპასუხეს, რომ სისხლის სამართლის დანაშაული არ იკვეთება და ამიტომ გამოძიებას ვერ დავიწყებთ. აბა რა იკვეთება? აი, ვერ გეტყვით. საერთოდ ეს ერთხელ როცა დავწერე განცხადება, მაშინ ვისაუბრე და იმის შემდეგ მომივიდა ოფიციალური პასუხი, რომ არ იკვეთება სისხლის სამართლის დანაშაული. ვითხოვ, კიდე ვიყავი ასათიანზე მისული, რომ როგორც დედას მაქ უფლება ვიცოდე, ჩემი შვილი ცოცხალია თუ არა. ახლა მე იმისთანა გაურკვეველ მდგომარეობაში ვარ, რომ იქნება მართლები იყვნენ ექიმები, დაუშვათ ესეც, ხომ? მართლები იყვნენ, მაშინ შვილი გატარებული უნდა იყოს მეუღლის გვარზე, სახელიც მე უნდა დამერქმია, ხო სწორია? ამ რა თქმა უნდა და გარდაცვალების ცნობაც უნდა იყოს. ამ დოკუმენტების შედგენაში მე მონაწილეობა არ მიმიღია. ჩემი გათიშული ტვინით, როგორც მახსოვს, საერთოდ არავისთან არ მქონია კომუნიკაცია. არავინ არ მოსულა, არ უთხოვია რაიმეზე, ხელი მომიწერეო, ნუ მე ასე მახსოვს, შეიძლება ვწდები და აი ყოველღამე უფავს თხოვრო გამახსენოს ის ღამე, როცა ვწვები. რომ აი რა მოხდა, რა იყო, მაგრამ ვერაფრით ჩაკეტილი აქვს ჩემ გონებას. თქვენ რამდენი ხანი დაყავით სამშობიაროში? საერთოდ არაფერი არ მახსოვს, შვილო, ალბათ 5 დღე. ვინ გამომიყვანა არც ის არ მახსოვს. ამძიმე ფაქტს მერე ის დაემატა, რომ 2 თვის შემდეგ мама დამეღუპა ამ ნერვიულობის ფაქტზე, გადაყვა ჩემზე ნერვიულობას. და მიეწყო ყველაფერი, მე ორსულად დავრჩიდა იმაზე ლოცვაში, რომ შვილი ოღონდ ჯამთველი ყოფილიყო, ალბათ ქვეყანაზე არაფერი აღარ მაინტერესებდა, ცოტა გადაიწია, გადაიწია და მოვედი ამ დრომდე, იმიტომ რომ ეჭვი საერთოდ არ ამქონია, მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ექიმ შეუძლია შობი, მიტომეთეს მძიმე შობი. მე ფაქტიურად მკვდარი ვიყავ შვილო იმ ქვეყნიდან მომაბრუნეს, ამიტომ აბსოლუტურად არაფერი არ ვიცი. აი ესე ვცდილობ რომ გავარკვი. სამწუხარო ფაქტორი, რაც დედებს ხელს უშლით აი ამ საბუთებში შეხედვაში არის ის, რომ საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით დედას არ აქვს იმის უფლება, რომ გაიგოს თუ ვინ დაარეგისტრირა მისი შვილის დაბადების მოწმობა. და არ აქვს დედებს იმის უფლება, რომ გაიგონ თუ ვინ გასცა და ვინ წერია საბუთის გამტანად, ასე ვთქვათ, ყოფილი მაჩის ბიუროდან. ეს არ ვიცი მე როგორ შეიძლება რომ ესეთი კანონი არსებობდეს და არავინ არ ზრუნავდეს ამ კანონის შესვლაზე, როდესაც ამდენი ადამიანი არის ერთ მდგომარეობაში, მაგრამ ეს არის ის სამწუხარო რეალობა, რომლის წინაშეც დღეს ვდგავართ. მე მაინტერესებს თქვენ თუ ქონიათ თქვათ აი რაღაც აი შეგრძნებები ან ვინმესთან ვინმეს თუ მიუმსგავსებია თქვენთვის ვინმე ბიჭიან? არა შვილო, ესეთი ფაქტი არ მქონია, მაგრამ ზუსტად ამ დღეს 19 ივლისს როცა ჩემ შვილს ვიხსენებ ხოლმე, სუ ეს ფრაზა წამომწდება: სადაც ხარ შვილო, იქ იყავი კარგად. ანუ მე არ ვიცი სამწუხაროდ დედიკო, ბევრ კითხვას მინდა მე თვითონაც გავცე პასუხი, მაგრამ არ შემიძლია. ყოველთვის ჩდება ხოლმე კითხვები ბიოლოგიური მშობლების მიმართ. დღეს უკვე კითხვებსავენ ის ახალი იმ ახალი თაობის წარმომადგენლები, რომლებიც რეალურად არ არიან გარკვეულები და აინტერესებს თუ რატომ არ მოითხოვეს მაშინ ბავშვის დაკრძალვა და რატომ იყო ესეთი მაღალი ნდობა სამედიცინო პერსონალის მიმართ. და მინდა რომ თქვენ ამ თემაზე ისაუბროთ,
არა მარტო თქვენ, არამედ თქვენი ოჯახის წევრებიც ენდნენ ექიმებს და დაუჯერეს და დიახ, მართალი ბრძანდებით ენდნენ, მით უმეტეს რომ იქ უცხო ადამიანი არ ყოფილა, მე როგორც გავიგე ამ ბოლო დროს, მთავარი ექიმი იყო ჩემი დედა მთილის უფროსის კარგი მეგობარი. იმასთან ჰქონდა კომუნიკაცია, რასაც ვერ წარმოიდგენდა ალბათ, რომ მოატყუებდნენ და ასეთი რაღაცა მოხდებოდა. ცოდვა არავის არ მინდა შვილო, ჩავიდინო და ვინმეს რამე დავაბრალო, მე ვერ დავადებ ხელს ექიმებს, უბრალოდ მე ვითხოვ, გამარკვიონო. თუ ექიმები მართლები არიან, მაშინ ჩანაწერში უნდა ვიყო მე დაფიქსირებული. და ამდენი 30 წლის მანძილზე მე არ მიიღო ჩემმა ტვინმა, მაგრამ ფაქტი ის იყო, რომ მე შვილი დავკარგე. ხო, თუ ამას მე დოკუმენტალურად დამიმტკიცებდნენ, აი რომ გამოვითხოვე იუსტიციიდან და მომცემდნენ და მეტყოდნენ, რომ თქვენი შვილი დაიბადა, მაგრამ გარდაიცვალა და აგერ არის უყველაფერი, შეიძლება ეჭვი დარჩენილიყო, მაგრამ ვეცდებოდი დამეჯერებინან. და როცა უკვე საწინააღმდეგო ფაქტები და დოკუმენტები არის და ვერ მივახციე, ასათიანზე დავწერე განცხადება, რომ ჩემს შესახებ ინფორმაცია გასცენ, თუ მოითხოვენ. მე მაინტერესებს სიმართლის წიგნში რა წერია. სიმართლის წიგში წერია, რომ მე შევედი 18 ივლისს, რომ ვიმშობიარე 19-ში, 12-ის ნახევარზე, 59 სანტიმეტრი, 3 კილო ბავშვი დაიბადა ცოცხალი. იქ რაღაც დაავადება წერია, სპინა ბიფიდა, მე მოგწერეთ თქვენამდე შესახებ. ბავშვის გარდაცვალება ან სამშობლოდან გამოწერა ფიქსირდება სიმართლის წიგნში? ის შევაბრუნებდი ყო განცხადება და მოვითხოვე, თუ პათანა ჩაჩავაშიც ვიყავე, პათანატომის ცნობა მოვითხოვე, მაგრამ არა გვაქვს ეს საბუთები შემორჩენილიო. ევექსის კლინიკაში მოვითხოვე, თუ რამე არსებობს ბავშვის შესახებ ანკეტა, ექიმის დასკვნა ჯანმრთელობის შესახებ, მომაწოდეთ, ან თუ განადგურებულია, როგორც ამიხსნეს, რომ ასე უნდა მოითხოვო, მომაწოდეთ განადგურების აქტები. არაფერი არ აქვს სამწუხაროდ და მე მეც ვერაფერი ვერ მივახცე. ეს ერთადერთი ჩანაწერი არსებობს. თქვენ ხომ მოგცეს სიმართლის წიგნის ამ მონაწერი? კი ბატონო. სადაც წერია თქვენი შესვლა, ბავშვის დაბადება, წონა. მხოლოდ ერთი ფურცელი მაქვს. ჩემი შესვლა წერია, მისამართი, სახელი, გვარი, როგორც გითხარით, როდის დაიბადა ბავშვი, საათი. ექიმები ვინ მომშობიარა, იქ რაღაც სამედიცინო ტერმინია, იმიტომ რომ მე მძიმე მშობიარობა მქონდა, ვერც ვკითხულობ რა წერია. და ის ფურცელი, სადაც უნდა ეწეროს ბავშვი, გავიდა თუ არ გავიდა სამშობიარიდან, ის ფურცელი ჩემთვის არავის არ მოუწია. და გარდაცვლილი რომ არის ბავშვი, ეს ცოცხალი წერია. ცოცხალი წერია, რომ ბავშვი დაიბადა ცოცხალი. და შემდგომ უკვე ის რომ გითხრას რომ ბავშვი გარდაიცვალა, ის დაფიქსირებული არ არის? არა. ხო, აი ეს მაინტერესებდა. ხო, არა, დაფიქსირებული არ არის. ის ექიმი ვინც თქვენ გამშობიარათ ცოცხალი არის? გარდაცვლილი. და ვინც იქ წერია? აი ისინი უკვე არ ვიცი. სამშობიარო სამწუხაროდ აღარ არსებობს. სხვადასხვა საავადმყოფოებში გადაანაწილეს ეს ექიმები, მე ჯგუფში ვიკითხე. ბავშვთა განყოფილების ექიმი იყო ქალბატონი თინანდოლიძე და მასთანაც ჰქონდა კომუნიკაცია ჩემ დედამთილს, როგორც აი ეს წერილები რო იწერებოდა პალატაში რო აგზავნიან, იქ ახსენა რომ ქალბატონი თინა მიხედავს ყველაფერს, მაგრამ რას მიხედავს ეს არ ვიცი, რაზე იყო საუბარი. და არავინ არ გამცა პასუხი, შეიძლება არც არავინ არ იცნობდა, არც ის მახსოვს, საერთოდ არ ვიცი ვინ არის ეს პიროვნება და ვერც ვიტყვი ახლა. ექიმებიც მომშობიარა, არც მაშინ არ იყო ახალგაზრდა და ახლა ამჟამად უკვე გარდაცვლილია, მაგრამ ეს ქალბატონი ვინ არის საერთოდ არ ვიცი. ანუ როგორც გეუბნებით ექიმის გარდა მე არავინ არ მახსოვს აბსოლუტურად. მოდით კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ჩვენ ვეძებთ ბიჭს, რომელიც არის დაბადებული 1990 წელს. კი ბატონო. თვედა 18 ივლისს. ღამის 12-ის ნახევარზე. დიახ, ხშირ შემთხვევაში თვედა რიცხვიცვლებოდა, მაგრამ მაინც ყოველი შემთხვევისთვის დავასახელოთ, იმიტომ რომ შეიძლება ახსენო მშობლებმა იციან და მეც ვერაფრით ვერ ვეხმარები ჩემ თავს და ფაქტიურად თქვენი მეტი გენეტიკური ტესტის გაკეთებასაც ვაპირებ. ზუსტად იმიტომ ვიღებ გადაცემაში მონაწილეობას, რომ იქნება რამე და ბრჩხილის ოდენა სიმართლეც რომ დამემატო შვილო და წინწამწეოს, მადლობელი ვიქნები. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებულია რომ აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება და აქვე მივმართავ ყველა იმ ქალბატონს, რომელმაც 1990 წლის ივლისში მშობიარა, მეორე სამშობლოში გამოგვეხმაო, რომ იქნება როგორღაც დაგვეხმარონ რაღაცა სიმართლის პატარა მარცვალი მაინც ვიპოვოთ.
გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. მადლობა.